საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიცირებული პროგრამის ფარგლებში კოჯრის ბავშვთა სახლში მცხოვრები ადელინა ჭანტურია სწავლას კერძო სკოლა ლიცეუმში მწიგნობართ უხუცეში განაგრძობს. დიმიტრი შაშკინმა გოგონა ახალ სკოლაში პირადად მოინახულა და პერსონალური კომპიუტერი გადასცა. Ჩვენ ერთობლივი ინიციატივის ფარგლებში კოჯრის ბავშვთა სახლის ერთ-ერთი ბავშვი ისწავლის ამ ერთ-ერთ საუკეთესო კერძო სკოლაში აბსოლუტურად უპასუხო. გარდა ამისა, სკოლა იღებს ვალდებულებას თავის თავზე, რომ დააფინანსოს ბავშვის სწავლება მომავალ სასწავლებელში მომავალში და გაუხსნას სპეციალურ შევქმნას ფონდი, რომელიც დაეხმარება ამ ბავშვს მომავალში იყიდოს ბინები. მას მოამზადებს, რომ ჩააბაროს უმაღლეს სასწავლებელში წარმატებულად და თუ ისწავლის კარგად, ვაპირებთ, რომ უმაღლეს სასწავლებელშიც დაუფინანსოთ სწავლა. Და როცა უმაღლეს სასწავლებელს დაამთავრებს, მას ბინა არ აქვს. ჩვენ გაუხსნით ანგარის და ინსტიტუტის დამთავრების მომენტში უყიდით ბინას. ჩვენთვის ეს სტიმულია, ასე ვთქვათ, ძალიან მიხარია აქ რო ვიწყებს სწავლას. კარგად ვისწავლი, ჩვენ თავსაც ვასახელებს სკოლასაც და მიზანს დავისახავ წარმატებებს ვიახცე. Ახალი საგადასახადო კოდექსი, რომელიც პარლამენტმა ორი მოსმენით მიიღო და მესამე მოსმენით სექტემბერში უნდა დაამტკიცოს 2019 წლამდე საშემოსავლო საგადასახადის გაზრდას ითვალისწინებს. Ახალ პროექტთან დაკავშირებით პოლიტიკურმა პარტიამ ჩვენ თვითონ ბრიფინგი გამართა. ლიტა ნაღიბაშვილის შეფასებით საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებები ხელისუფლების მორიგი ტყუილი და ფსევდოლიბერალიზაციაა. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა მოხდეს არა მხოლოდ საშემოსავლო გადასახადის დაწევა, არამედ მისი დიფერენცირება შემოსავლების ოდენობის მიხედვით, როგორც ეს ყველა განვითარებულ და ნაკლებად განვითარებულ ქვეყანაშია. 2014 წლიდან პირდებიან უკვე ეტაპობრივად საშემოსავლო გადასახადის შემცირებას, თუმცა ეს დაპირებაც ალბათ არარეალურია, იმიტომ რომ იმ დრომდე კიდევ არაერთხელ მოხდება კოდექსის გადაწერა. Და მსოფლიო ამბები მაესტროზე. ავსტრალიის პრემიერ-მინისტრმა ჯულია გილარდმა მისი ახალი მთავრობის მინისტრთა კაბინეტი წარადგინა. ჯულია გილარდმა თავისი წინამორბედი კევინ რადი საგარეო საქმეთა მინისტრად დანიშნა. კევინ რადი ამ პოსტზე სტეფან სმითს შეცვლის, რომელიც თავის რიგში თავდაცვის მინისტრი გახდება. მიუხედავად იმისა, რომ ჯულია გილარდი საარჩევნო კამპანიის დროს მედიაში მასზე უსიამოვნო ამბები გამოქვეყნა, რასაც სწორედ კევინ რადის მომხრეებს აბრალებენ, ჯულია გილარდმა მასთან მაინც კარგი ურთიერთობების შენარჩუნებას სცადა. Kevin Rudd as Minister for Foreign Affairs and Stephen Smith. Თურქეთი კონსტიტუციური ცვლილებების ეროვნული რეფერენდუმისათვის ემზადება. რეფერენდუმი ხვალჩატარდება. ცვლილებები ძირითადად სასამართლო სისტემის რეფორმას, პიროვნებისა და საზოგადოების თავისუფლების გაფართოებას, ადამიანის უფლებების დაცვას და არმიის ძალის შემცირებას ითვალისწინებს. რეფერენდუმისთვის მზადებამ პოლიტიკური მხარდაჭერების და კონსტიტუციური ცვლილებების მოწინააღმდეგების პოლარიზაცია გამოიწვია. თურქეთის მართველი პარტია კონსტიტუციური რეფორმის მხარდასაჭერ მასობრივ აქციებს მართავს. თურქეთის პრემიერ-მინისტრმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა მიტინგიდან ხალხს მიმართა და განაცხადა, რომ კონსტიტუციური ცვლილებები ქვეყნის მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მისთვის ახალ პერსპექტივებს გახსნის. მისი განცხადებით რეფორმის მიზანია თურქეთის ჟანდარმებისგან გათავისუფლება, სახელმწიფო გადატრიალების თავიდანაცვლება და ევროპულ სტანდარტებთან მიახლოება. სამართლიანობისა და განვითარების პარტიის მიერ მომზადებული ცვლილებების პაკეტი ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას შეუწყობს ხელს. ახალი კონსტიტუციის მეშვეობით კი ჩვენ ძალიან მალე გავხდებით ევროკავშირის წევრი. ის სრულიად უკვე წლებია რაც გაგვაჩნია. ვინც ქვეყანაში დემოკრატიულ ცვლილებებს უჭერს მხარს, რეფერენდუმში მონაწილეობა უნდა მიიღოს. ოპოზიცია კი აცხადებს, რომ მართველი პარტია კონსტიტუციური ცვლილებების მეშვეობით სასამართლო სისტემაზე და არმიაზე კონტროლის დამყარებას აპირებს, რაც ქვეყანაში ისლამისტების დიქტატურას გააძლიერებს. ოპოზიცია მოსახლეობას რეფერენდუმის ბოიკოტისკენ მოუწოდებს. ჩვენ ამ რეფერენდუმს ბოიკოტს უცხადებთ, რადგან კონსტიტუციური რეფორმების შედეგად თურქეთი უარყოფითად შეიცვლება და თუ თურქეთი შეიცვლება, მაშინ მთელი სამყაროც შეიცვლება. ჰაზლანი კემბი თოფუმსალ უზარ. აი პერდოღანს უნდა რომ ყველაფერი მარტო აკონტროლოს. მან განაცხადა რომ ამერიკის შეერთებული შტატებისა და თურქეთის მიერ ახლო აღმოსავლეთში ჩასატარებელი პროექტის ერთადერთი ხელმძღვანელია და ანგარიშს არავის უწევს. ჩვენ არ გვინდა დიქტატურა, ჩვენ დემოკრატიული თურქეთი გვინდა. გამოკითხების თანახმად 75 მილიონიანი თურქეთის მოქალაქეების დიდი ნაწილი ახალ კონსტიტუციას მხარს უჭერს. უნდა აღნიშნოს რომ ევროკავშირი თურქეთში კონსტიტუციური ცვლილებების ინიციატივას მიესალმა.
Mersiti sasazgrot khalak siudat khuareshi narkomafiis tsevrebis kriminaluri garchevis incidentis dros 25 adamiani daiguba siudat khuareshi sadats narkomafiis kriminaluri garchevebi khirat khdeba Mersitis qvelaze kriminalur khalakat gamoatskhades politsiis informatsii daupuleb shoris 6 khalia. Floridis eclesiis pastori Terry Jonesi, robelis 11 septembrie terartis 19 წლის თავის აღსანიშნავად ისლამური ყურანის დაწვას აპირებდა დღეს ნიუ-იორკში ჩავიდა. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით Terry Jonesi ამერიკაში არსებული ისლამისტური კულტურული ცენტრის იმამთან ფეისალ აბდელ რაუფთან შეხვედრას აპირებს. Აღნიშნული იმამი ნიუ-იორკში მომხდარი ტერაქტის ადგილიდან ორი კვარტლის მოშორებით მეჩეთის მშენებლობის ინიციატორია. Terry Jonesi კი მის დარწმუნებას ცდილობს, რომ აღნიშნულ ადგილას მეჩეთის მშენებლობაზე უარი თქვას.